ვადამდელი არჩევნების რო ჩატარდეს შალვარა, ყველაზე დაბალ პროცენტს აიღებს უბრალოდ ნაციონალური მოძრაობა და მისი შენაერთები რა. იმიტომ რომ ესე მათი დისკრედიტაცია არასოდეს არ მომხდარა. ანუ ამდენი ხანი რევოლუციის იმაში მოლოდინში არიან და ფროუზენის კარვის გარდა ვერაფერი ვერ დადგეს. რაღაცა ელზას კარავი დადგეს. Და მე ვიღაცამ დაიყვირა გოგა წუდად ვარ სასრაფო გოგა. ანუ ხუთი კაცის გარდა ვერავინ ვერ შეკრიბეს. და ეხლა რა თქმა უნდა რომ ელექტორალურად მათი მაჩვენებელი დაიწევს და ბევრად დაბალი პროცენტი, ანუ დასჯერდნენ იმას რაც აქვს და მადლობა გადაიხადონ ამაზე რა.